BMG. Kutaisi საერთაშორისო კონფერენცია ქართული მწვანილი გაიმართა, რომელზეც მემწვანილეობის სექტორში მაღალი სტანდარტის პროდუქციის წარმოების და ექსპორტის მოცულობის გაზრდის პოტენციალი განიხილეს. Მონაწილეებმა საერთაშორისო ექსპერტების მიერ განხორციელებული კვლევების და შეფასებების საფუძველზე დარგში საინვესტიციო შესაძლებლობაზე იმსჯელეს. Რა პრობლემები და გამოწვევები აქვს ქართული მწვანილის სექტორს იმისთვის, რომ ევროპის 500 მილიონიანი ბაზარი მისთვის ათვისებადი იყოს. Რეპორტაჟი ნახოთ იმერეთის დედაქალაქიდან. Მემწვანილეობის სექტორში მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოება და მწვანილის ექსპორტის მოცულობის ზრდა, რომელიც ევროკავშირის ბაზრისკენ იქნება მიმართული, იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციისა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ორგანიზებით გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე სახელწოდებით „ქართული მწვანილი“ განიხილეს. Კონფერენციამ მთლიანობაში 60-მდე ამ დარგით დაინტერესებული ადამიანი შეკრიბა, რომელთაც თავიანთ გამოცდილებასთან ერთად ამ სექტორის საერთაშორისო ექსპერტებისაგან და სპეციალისტებისაგან ევროკავშირის ბაზართან დაკავშირებით მრავალი სიახლე მოისმინეს. ევროპული ბაზარი საკმაოდ საინტერესოა ჩვენთვის ფერმერებისათვის. ჩვენ ბოლო წლებში უკვე რაც გლობალური სტანდარტი დაუნერგეთ ჩვენს კომპანიაში და ჩვენ მოგწონს თავი რომ ერთად ეს სტანდარტი დანერგილი გვაქვს, მაგრამ ცუდია რომ ერთად ერთი ვართ. ეს ჩვენს კომპანიას აძლევდა საშუალებას ჩვენი საზრით რომ ევროპული ბაზრის რაღაც ნაწილს ძალიან მცირე ნაწილს აითვისებდა. რეგიონში აი ეს პროექტი მნიშვნელოვანი იქნება. Ем თვალსაზრისით რომ ევროკავშირისთვის არის მნიშვნელოვანი ხარისხიანი პროდუქტი. თუ ხარისხიან პროდუქტს ვერ მოვიყვანთ, ევროკავშირის ბაზარი ჩვენთვის მიუწვდომელი იქნება. აქედან გამომდინარე, ეს პროექტი ხელშეუწყობს ქართველი მეწვანილეებისთვის მნიშვნელოვან გაზარდულ ხარისხს. ამ ინდუსტრიის წარმომადგენლები ხშირად უპირატესობას რუსეთის ბაზარს ანიჭებენ. კონფერენციაზე კი ხაზი გაესვა ევროკავშირის ბაზრის მნიშვნელობასა და იმ შესაძლებლობებს, რომლებსაც ეს ბაზარი ქართულ მეწარმეებს თავაზობს. ევროკავშირის ბაზარზე ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა პროდუქციის მაღალი ხარისხია, რომელსაც ადგილობრივი მეურნეობები უნდა აკმაყოფილებდნენ. ევრობანკი და ევროკავშირი ხელს უწყობენ ქართულ მეწარმეებს, გამოიყენონ ეს შესაძლებლობა და DCFTA-ის ადაპტაციო პროგრამის ფარგლებში ჩვენ მომამზადეთ ფაოსთან ერთად, ფაოს ექსპერტებთან ერთად კვლევა, სადაც აღვნიშნეთ ის შესაძლებლობები, რომელიც აძლევს ქართულ მეწარმეებს შესაძლებლობის გასვლა განვითარებულ ბაზრებზე. ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ევროკავშირი, მაგრამ ნუ არ გამოურიცხავთ თქვა შეერთებული შტატების. საქართველოს მთავრობის შემოთავაზებით ჩვენ ხარს უჭერთ ტრადიციულ ბაზარს. აქ აღმოაჩინეთ, რომ ქართული მწვანილი შესანიშნავი ხარისხისაა, მაგრამ ქართველი ფერმერები ორიენტირებულები არიან შედარებით დაბალფასიან პროდუქტზე. საქართველოს აქვს შესაძლებლობა მწვანილი შუა აღმოსავლეთის ქვეყნებს მიაწოდოს, თუმცა მთავარ მიზანს თქვენთვის ევროკავშირი წარმოადგენს. დღეს ჩვენ განვიხილავთ მარკეტის პოტენციალს და საკითხს, თუ რამდენადაა შესაძლებელი გაიზარდოს მისი რესურსები, ტექნოლოგიების, ხარისხისა და ლოჯისტიკის კუთხით. კრიტიკულად მნიშვნელოვანია გზები, ინფრასტრუქტურა, აეროპორტები, თუმცა ეს ყველაფერი მიღწევადია. კონფერენციის მნიშვნელოვანი ნაწილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს იმერეთის აგროზონის პროექტს დაეთმო, რომელიც როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორების თანამშრომლობასა და იმერეთის რეგიონში სასათბურე კლასტერის განვითარებას ემსახურება. როგორც ადგილზე ვიგებთ, ეს პროექტი ხელს შეუწყობს საექსპორტო პროდუქციის წარმოებასა და უკვე შემდგომ მათ ქვეყნის საზღვრებს გარეთ სარეალიზაციოდ გატანას. პროექტი დღეს არის დაგეგმის სტადიაში. კერძოდ, რამოდენიმე ეტაპი უნდა განხორციელდეს მისი გენერალური გეგმის შემუშავების თვალსაზრისით, რათა ზუსტად იყოს დაგეგმილი აღნიშნულ ტერიტორიაზე სად რა მოეწყობა და როგორ იქნება განლაგებული ესე ვთქვათ, საწარმოო და შემდგომი გადამუშავების ზონები. ამასთან ერთად იგეგმება კრიტერიუმების ჩამოყალიბება, რის შედეგადაც მოხდება ინტერესთა გამოხატვა პოტენციური ინვესტორების შესარჩევად. კონფერენციაზე მოწვეულმა ექსპერტებმა ხაზი გაუსვეს საქართველოს ხელსაყრელ კლიმატურ პირობებს და აღნიშნეს, რომ ქვეყანას მსოფლიო ბაზარზე შეღწევისათვის კარგი პოტენციალი აქვს. მათი თქმით, მთავარია ადგილობრივად მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოება, რაც საქართველოს მსოფლიო მასშტაბით მრავალი ბაზრის კარს გაუღებს.